თენგიზ ნიქაბიძე. აპლოდისმენტები. გამარჯობა ბატონო. მოგესალმებით ყველას, ბედნიერებას და სიხარულს გისურვებთ ყველას. დიდი მადლობა, გაიხარეთ, ჩვენც მოგესალმებით დღევანდელ დღესასწაულს, მადლობა. და ძალიან სასიამოვნოა რომ გვესტუმრეთ პირველ რიგში. თქვენ ანკეტას გადავავლეთ თვალი. ძალიან მესიამოვნო რომ იმერელი ბრძანდებით. კარგია, კარგია. მაგრამ ეს არ ეციამოვნებოდა მიშას. იმიტომ რომ მიშა არ არის იმერელი. მე იმერელი არ ვარ, მაგრამ მეც დასავლეთიდან ვარ. კერძოდ ფლორიდის შტატიდან. და მაინც თქვენსკენა ვარ, მე ყველანაირად ვეცდები რომ გავიცინო, რა თქმა უნდა თუ ამის საშუალებას მომცემთ. რა თქმა უნდა. კი ბატონო, ძალიან კარგი რა, ნუ რა ვიცი, შეგვიძლია დავიწყოთ მე მგონი ისეთი კი ბატონო, დავიწყოთ ბატონო თენგიზ, აუცილებელია შეგახსენოთ წესები, რადგან თქვენ პირველი ხართ და მოდი ბარემ ვთქვათ რა წესებია ჩვენი ვიცი და თუ გნებავთ, თამაშის ძირითადი. კი ბატონო, ხუთი წუთი გვაქვს. პირველი წუთია 50 ლარიანი, მეორე 100 ლარიანი, მესამე 400 ლარი, 200 ლარიანი, მეოთხეა 400 ლარიანი და მეხუთე 1000 ლარი. თქვენ შეგიძლიათ წარმატებული წუთის შემდეგ თანხა აიღოთ და წაბრძანდეთ, ან გააგრძელოთ თამაში. მაგრამ თუ სამწუხარო იქნება და ვერ გავაცინებთ ჟიურის, აი ესე დავკარგავთ ამ ფულს და წავალთ სახლში უფულოდ. მაგრამ შევინარჩუნებთ მაგრამ მოდი მე სიყვარულს და მეობას. აი ეგეც მართალია. რაღაცა არის. კი, სიყვარული მეობა სასაჭიროა. მე იმედს დავიტოვებ, რომ თქვენ 1000 ლარი წაბრძანდებით აქედან. წარმატებებსაც გისურვებთ. 3 2 1. ადრე დადიოდა ოზურგეთი, მახარაძე თბილისის მატარებელი. მივიდა ზესტაფონელი, ერთი კაცი, მკითხება რაღაც და ეუბნება პრავად ის გამცილებელს. აი ჩემი ბილეთიო. ვარ ნაცმამიო, ზესტაფონს არ გამაცილო არავითარ შემთხვევაში შენი ჭირები აუცილებელი საქმე მახსოვ. აი შენ ზედმეტად 25 მანეთიო კიდევეო. ძალიან ცუდი სიმთვრალე მახსოვ, შეიძლება დილით რომ გამაგვიძველო. გაგინო, გლანძღო, ხელითაც შეგეხო, მაგრამ უნდა მაპატიო. იმიტომ გაძლევ 65 მანეთსაო. გაფრთხილებო, არ გამაცილო ზესტაფონსო. კარგიო, წავიდა მატარებელი, ჩავიდა ოზურგეთში, მახარაძეში მაშინდელში. ეს კაცი მივიდა ამ პრავადიკათა და შენი მკვდარი და შენი ცოცხალი აგინებს. მართალი ამბავია. აგინებს. რატო ჩამომიყვანი აქო? არ დაუტოვ არაფერი და მე ვარ გამცილებელი, მივიდა მეორე ვაგონის გამცილებელი და ამ კაცს ეუბნება. კი მაგრამ შენ ნორმალური ხარო? კაცმა ცოლი და შვილი არ დაგიტოვა შეუკიდებელი, რა გაცინებსო? ჰე. გინება შენ ზესტაფონში გენახა შეცდომის რო ჩავაგდე კაცი თუ არაო? აქ არაფერი არ არის ესო. ერთი წუთი ვერ გავიგე. 59-ზე იყო? მე მატყობინებენ რომ 59-ზე იყო, უბრალოდ ძალიან სწრაფი ხელი არა მაქვს იმდენად რომ დამეფიქსირებ. გადავრჩით ერთი სიტყვით. გადავრჩით 50 ლარი. გრძელი ისტორია იყო. აპლოდისმენტები. კი ბატონო. გადავრჩით. ესე საჯირამას შეგვიძლია გავამეოროთ. შეგვიძლია გავამეოროთ, რომ ყველა დარწმუნდეს, რომ მე უბრალოდ მე ვერ მოვასწარი რეაქცია. იმდენად ნელა არა, გაიღიმა. ხო ეხლა უცებ ისე ხო, და დაფიქრება. არის ისტორიები, რომელიც ცოტა დაფიქრება უნდა გამიგე. 59 წამზე ნიკოლოზ არაბიძეს გაეღიმა. ჩამოყალიბდით, კარგია. ბატონო თენგიზ. ოიმე დედაო ამბობენ ბერძნები ერთ დროს. რა შვებით, ესე 59 წამზე პირველივე წუთზე ცოტა საშიშია. აბა დავფიქრდეთ. კარგი შედეგზე დაუჩქარებ. ანუ ვაგრძელებთ თამაშს. დაუჩქარებთ თუ შევწყვიტავთ თამაშს? დაუჩქარებ. დაუჩქარებთ. თქვენი ნება მაშინ? კაცი შევხედავ კი კიდევ თან ეს დროს კიდევ რამდენი არ შევიხედი აქ კი ბატონო. 3 2 1. კოლმეურნეობა ადრე რომ იყო, ყველაფერი ნაწილდებოდა გლეხებზე. ერთიანად. ერთ-ერთს ვისაც ნაკვეთი მქონდა იმაზე მიკუთვნებული, იმის ადგილში იყო ბალი ამოსული. ბალი ვერასდროს ვერ მოიპარა, მოკრიფა ამ ადამიანმა. ერთ დღეს დაუყარეულდა და მივიდა, ნახა, ბავშვები არიან ბალზე. ბავშვებო ჩამოდით დაბლავო. დაუძახეს. არ ჩამოვართო. რა ხდება? გაეცინა ნიკოლოზ. ნიკოლოზ არა და მიშას. ბიჭო, რაზე გამეცინა, იცი? რაზე? ბალი ვერ მოიპარა, ვერ მოიპარა, არა? რაზე? რაზე? კოლმეურნეობაზე. კოლმეურნეობა აი, სასაცილოა. ზოგადად ისტორიები რო იწყება ეს 70-იანი წლების ეს კომუნისტური რაღაც იმით რა ქვია რა, გაჟღერთი სულისკვეთებით რო მაგაზე იწყება. გაგეღიმა. აი თვითონ ამაზე გამეცინა. აი ხო უცნაურია, მაგრამ ძალიან. ანუ ფაქტიურად მე ადამიანს მივეცი საშუალება რომ დაამთავროს ეს ისტორია. კოლმეურნეობის თავმჯდომარე რო ეთქვა და გადაფიქრდებოდა ესე. ხო, 100 ლარი თქვენია შუა ისტორია, შეგვიძლია ეს ისტორია გავაგრძელოთ. პოლიტბიუროს თუ ახსენებთ, შემდეგ ისტორიაში შეიძლება გამეცინოთ. ხო, ძალიან მეცინება სიტყვა პოლიტბიუროზე. მაგრამ შეიძლება დავკარგოთ 100 ლარი, ესეც უნდა შეგახსენოთ. და გავაგრძელოთ. გავაგრძელოთ. თქვენი ნება. 3 2 1. ჩამოდი დაბლავ დაუძახა ბავშვი, არ ჩამოვალო. რატომ არ ჩამოდიხარო და ეს ბალი კოლექტივის არისაო, კოლმეურნეობის არისაო და იმიტომ არ ჩამოვალაო. მაპატიეთ ხელ კოლმეურნეობის ეს არის, აიო? მაშინაო თუ მასი არისაო,. ნეტაი მამაჩემს ცოტა მაინც შეხვდება მაიდანი, კოლექტივში ხო დანაწილება იყო ყველაფრისა. Девочка, девочка, ეკითხები, трусы сколько стоит? 20 рублей. А пустой? გაქვთ დრო, ნახევარი წუთი გაქვთ. 11 ზიან ავტობუსში. თემო ხელი მტკივაო, გოგომ უთხრა თიან. აკვაცა ხელზე, რა კარგი იყო მომირჩა. თვალი მტკივაო, აკვაცებს თვალზე, რა კარგი იყო მომირჩა. სუბზი აკვაცებს. მტკივაო, რა კარგი იყო მომირჩა. ერთი კარგი ზდაროვი კაცი დგას და დაარტყა ვეცე ხელი. თემო შენ გუასით ვერ მოარჩენ, ჰა? დარჩენილია 6 წამი, 5, 4 იქნება ვასწავლოთ. დავამთავროთ მაშინ. იმიტომ რომ სამწუხაროდ დრო ამოიწურა. სამწუხაროდ ამოიწურა დრო. ერთი წუთი რატომ გარბიხართ? რატომ გარბიხართ? ერთი წუთი, ერთი წუთი. დიდი მადლობა მაინც გითხრათ რომ მობრძანდით. თქვენც ასევე მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო თენგიზ, აპლოდისმენტებით გავაცილოთ ბატონო თენგიზ. აქ აქ. სიცოცხლე, მადლობა.